დავიწყეთ ხელმოწერების თავიდან შეგროვება იმისთვის, რომ ჩვენი პარტია დარეგისტრირდეს საარჩევნო სუბიექტად. მოგეხსენებათ, პარტია დაგვირეგისტრირეს, მაგრამ ეხლა გვჭირდება 25,000 ხელმოწერის ცესკოში შეტანა იმისთვის, რომ საარჩევნო სუბიექტის სტატუსი მოგვენიჭოს საარჩევნო ნომერი და უკვე დავიწყოთ არჩევნებისთვის ბრძოლა. მაქსიმალურად სწრაფად გვჭირდება ამის გაკეთება და გვჭირდება თქვენი ჩართულობა და დახმარება. გაცნობებთ, რომ ჩვენი ოფისი კვლავ ამუშავდა, სადაც იყო ზუსტად იქ, ვინც იცით, გახსოვთ ყველას, რომ სააკაძის მეორე გასასვლელი 11 ა ნომერში მდებარეობდა ჩვენი სათაო ოფისი და იქვე გაიხსნა ჩვენი ოფისი კვლავ, ამიტომ შეგიძლიათ კვირის გარდა ყოველ დღე 11-დან საღამოს 7 საათამდე იქ არიან ჩვენი იანები, ჩვენი თანამებრძოლები, შეხვდებიან და გთხოვთ, რომ ეხლა განსაკუთრებით თქვენი ჩართულობა მნიშვნელოვანია, რომ მოხვიდეთ, წაიღოთ ბლანკები შესავსებად და დაგვეხმაროთ თითოეული თქვენგანი ხელმოწერების შეგროვებაში, რაც შეიძლება სწრაფად უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი იმისთვის, რომ კიდე რაღაც დროის გაწელვის, იქ რაღაც ხელმოწერებზე ხარვეზების პოვნის საშუალება არ მივცეთ, 25,000-ზე ბევრად მეტი უნდა შევაგროვოთ, 40-50,000 შეგროვება მოგვიწევს სხვებისგან განსხვავებით და გთხოვთ, რომ ამაში მაქსიმალური ჩართულობა იქონიოთ, მობრძანდით ჩვენს ოფისში, წაიღეთ ბლანკები, გადაეცით ჩვენიანებს, დაგვეხმარეთ ამ საერთო ერთიანი ხელმოწერების შეგროვების პროცესის ბოლომდე მიყვანაში.